Miharia Romakhart, მოგესალმებით ჩვენს საარჩევნო ჯარს. პირველად ჩვენი ქვეყნის ისტორიაში სრული პასუხისმგებლობით ვამბობ ამას. მომსწრევარ ყველაფრის, როგორც მაყურებელი, როგორც პოლიტიკოსი, როგორც ტელევიზიის მხრიდან მომუშავე ამ საკითხებზე და კვლავ როგორც პოლიტიკოსი. Პირველად საქართველოს ისტორიაში ვიკრიბებით ადამიანები თან ამ რაოდენობით, ვინც ხმებს კი არ მოიტანს მხოლოდ, არამედ ამ ხმებს დაიცავს და დაიცავს არამხოლოდ ჩვენს, ყველა ოპოზიციურ ხმას. მე მინდა წარმატებები გისურვოთ. Ჩვენ აქ ვართ ადამიანები, ვისაც გვაერთიანებს ჩვენი სამშობლო. Ჩვენ აქ ვართ ხალხი, ვისაც გვაერთიანებს ნომერი 4. Და ჩვენ აქ ვართ ხალხი, ვისაც გვაერთიანებს არამხოლოდ ჩვენი ნომერი, არამედ ყველა ოპოზიციური ნომერი, რომელსაც ქართული ოცნება შეუტევს. Ჩვენ აქ ვართ ხალხი, რომელიც დავიცავთ თითეულ ხმას, რომელიც იქნება ქართული ოცნების წინააღმდეგ ჩაგდებული საარჩევნო ყუთებში, ნუ ჩაგდებული თუ გატარებული საარჩევნო მანქანებში, და არ უნდა დაგვავიწყდეს. ჩვენ აქ ვართ ხალხი, ვინც ვიცით, როგორ უნდა მოვიქცეთ. პირველ რიგში კი არ უნდა შემოვხაზოთ, უნდა გააფერადოთ. კლავ, დიდი მადლობა აქ ყოფნისთვის, დიდი მადლობა იმისთვის, რომ ძალიან დიდი რუდუნებით, მონდომებით და შრომის მოყვარეობით, გარდა წინა საარჩევნო კამპანიისა, სწავლობთ ყოველდღიურად, ითვისებთ ახალ ინფორმაციას და ახალ უნარებს იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ არა მარტო მოვიზიდოთ ხმები, არამედ ეს ხმები დავიცვათ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ჩვენ არჩევნებზე ვიმარჯვებთ. ჩვენ მივდივართ ევროპაში და ერთადერთი რაც დარჩა, არის ამ გამარჯვების გაფორმება 2024 წლის 26 ოქტომბერს საღამოს. იმიტომ რომ 2026 წლის 27 ოქტომბერს ყველა შეგვეძლოს თქმა: ჩვენ გავიმარჯვეთ, ჩვენ მივდივართ ევროპაში. მე მინდა მადლობა გადაუხადო კოალიციის ყველა ლიდერს, კოალიციის ყველა პარტიის წევრს, ყველა ადამიანს, რომელიც არ არის არცერთ ჩვენ პარტიაში და არც ჩვენი აქტივისტია, მაგრამ გული შესტკივა ამ ქვეყნისთვის, მისი მომავლისთვის. მინდა მადლობა გადაუხადო ყველა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენელს უბანზე, არამარტო ოთხიანებს. Ჩვენ არ გვყავს კომისიის წევრები, ჩვენ მხოლოდ დამკვირვებლები გვყავს, მაგრამ სხვებს კომისიის წევრებიც ჰყავთ და დამკვირვებლებიც. ხო ასე თქო? წარმომადგენლები, მე მაპატიეთ, აი თქვენ ჩემზე მე უკეთ იცით, ეგრეც უნდა იყოს. წარმატებას უსურვებთ ყველას, იმიტომ რომ ეს წარმატება არის საერთო, ეს წარმატება არის ჩვენი სამშობლოსი და ეს წარმატება გვეუბნება მხოლოდ ერთს: მომავალი ჩვენია. მე მინდა მოვიწვიო ადამიანი, რომელიც სულ რამდენიმე თვის წინ შემოგვიერთდა, სულ რამდენიმე თვის წინ გავიცანი, ალბათ 6-7 თვის წინ, და რომელიც ძალიან სწრაფად გახდა პარტია ახლების ლიდერი და კოალიციის ლიდერიც, რომელიც არის პარტია ახლების პოლიტიკური საბჭოს თავმჯდომარე, ბათუმელი კაცი, პროფესორი, რამდენიმე უნივერსიტეტში კითხულობს ლექციებს და გაგიკვირდება საარჩევნო სამართალში, და რომელიც არის ჩვენი საარჩევნო ოფისის ხელმძღვანელი. მეგობრებო, თენგო თევზაძე. მოგესალმებით,
მივესალმები ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ხმის მცველებს. მოგესალმები თქვენ და მადლობა რომ დღეს აქ ხართ. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. აღნიშნული პრეზენტაცია გადაიცემა სხვადასხვა მაუწყებლის მეშვეობით და ჩვენ თქვენთან ერთად ჩვენს მაყურებელს ვეთყვი თუ როგორ ვაპირებთ დავიცვათ ხმები და საბოლოოდ გავიმარჯოთ. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და წარმოგიდგენთ კოალიცია ცვლილებისთვის პრეზენტაციას, რომელიც არის ყველაზე მასშტაბური სტრატეგია, გეგმა იმისა, თუ როგორ უნდა ვიშრომოთ და შემდეგ ეს შრობა გამარჯვებაში გადავსახოთ 26 ოქტომბერს. ჩვენ ვიცით, რომ დემოკრატიის საზომი არის არჩევნები. არჩევნებით იზომება სხვადასხვა სახელმწიფოში დემოკრატიის ხარისხი. არჩევნები და ეს არჩევნები განსაკუთრებულად იქნება ჩვენი ქვეყნის ევროპული გზისთვის გადამწყვეტი და უმნიშვნელოვანესი. Და თავისუფლების და დემოკრატიაზე ზრუნვა და თავისუფლებაზე ზრუნვა ჩვენი ყოველდღიური შრომის შედეგი უნდა იყოს. მასზე ზრუნვა და მისი გაფრთხილება ეს არის ჩვენი ამოცანა, ვინაიდან ჩვენ შევძლოთ ევროპულ საქართველოში და ევროპული მომავლის მქონე სახელმწიფოში ცხოვრება. Და სწორედ ჩვენ ვართ ის ადამიანები და თქვენ ხართ ის ადამიანები, როგორც ასე ვთქვათ, პასუხისგებლიანმა საქართველოს მოქალაქეებმა ავიღეთ და აიღეთ ეს პასუხისგებლობა. დღეს ჩვენ ნაწილში ჩვენ ვიცით, რომ 24 წლის 26 ოქტომბრის არჩევნები სხვა ყველა წარსულში არსებული არჩევნებისგან განსხვავებულია. ჩვენ არჩევნები ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით გვექნება ძირითადად. თითოეული ჩვენგანი, რომლებიც აქ ვართ და არა მარტო აქ ვართ, მთელი საქართველოს მასშტაბით, გვიწევს მივიღოთ მონაწილეობა განსაკუთრებულად დიდ პილოტში. პირველად საქართველოს ისტორიაში ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით ჩატარდება არჩევნები და ამას ჩვენ კოალიცია ცვლილებისთვის ხვდებით ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით. ჩვენ არა მარტო ცოდნა, არამედ ტექნოლოგიები გაგვიმაგრებს ზურგს. მნიშვნელოვანია ვიცოდეთ და მოდი დღეს ჩვენ ყველანი შევთანხმდეთ და ჩვენს ამომრჩეველს უთხრათ, რომ ეს არის ბოლო არჩევნები, როდესაც საქართველოს მოქალაქეს იმის გამო, რომ არ იმყოფება რეგისტრაციის ადგილას, უწევს არჩევნებში მონაწილეობაზე უარის თქმა. და ეს იქნება ბოლო არჩევნები საპარლამენტო, იმიტომ რომ საქართველოს მოქალაქე სოციალური თუ ეკონომიკური პრობლემების გამო სხვადასხვა მიზნით არ იმყოფება რეგისტრაციის ადგილზე და სამწუხაროდ ის ვერ იღებს არჩევნებში მონაწილეობას. ეს იქნება ბოლო არჩევნები და ყველა მომდევნო მორიგი არჩევნები ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით ჩატარდება ისე, რომ სადაც არ უნდა იყო ფიზიკურად, შეგეძლოს არჩევნებში მონაწილეობა და ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ შემდეგი რა. მოტივაციასთან ერთად აუცილებელია ცოდნა. ჩვენ არ გვაკლია მოტივაცია, ჩვენ არ გვაკლია გამოცდილება, მაგრამ ჩვენ უკვე გვაქვს ცოდნა იმისა, თუ როგორ დავიცოთ ჩვენი ხმები და მის პრეზენტაციას წარმოგიდგენთ ახლა, ვინაიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო კოალიციის ყველა გუნდს, ყველა პარტიას, შემადგენელს, ვინაიდან მთელი საქართველოს მასშტაბით 3020 უბანზე ჩვენ გვეყოლება 4000-ზე მეტი წარმომადგენელი და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვიქნებით ყველა უბანზე. მადლობა საარჩევნო ოფისს, რეგიონალურ შტაბებს, კონკრეტული ასე ვთქვათ მიმართულებების ხელმძღვანელებს. მინდა მათ განსაკუთრებული მადლობა უთხრა, ვინაიდან ეს შესაძლებლობა აქამდე ამ მასშტაბის ღონისძიებაში ჩართულობა შეიძლება ხდებოდა ხოლმე, მაგრამ ახლა ვართ ყველაზე უფრო მომზადებულები. განსაკუთრებული მადლობა თბილისის ოფისს, რეგიონების ოფისს, მუნიციპალიტეტების ოფისს და იმ ადამიანებს, ვინც სხვადასხვა მუნიციპალიტეტიდან, ყველა ქალაქიდან, სოფლიდან, რეგიონიდან, ჩვენ ოლქებს უწოდებთ მათ, ყველა ოლქიდან დაიძრა და დღეს აქ ხართ. მადლობა თქვენ და მადლობა იმ ადამიანებს,
ვინც ვერ წამოვიდა, ადგილზე დარჩა, ახლა გვიხურებს და განსაკუთრებული მადლობა მათ და არა მარტო ჩვენ, არა მარტო თქვენ გეიმედებათ მათი, არამედ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს ეიმედება მათი, ვინაიდან ჩვენ და თქვენ ხართ ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების ხმის მცველები და ეს აუცილებლად უნდა გავითავისოთ. ეს არის ჩვენი პასუხისგებლობა, რასაც ჩვენ შევასრულებთ 21 ოქტომბერს და ჩვენ ყველა უბანზე გვეყოლება ჩვენი წარმომადგენელი. ძალიან მნიშვნელოვანია, ვიცოდეთ რა ტექნოლოგიის გზით, რისი გამოყენებით ჩვენ შევძლებთ, რომ გავამტკიცოთ ჩვენი გამარჯვება. ჩვენ გვექნება შესაბამისი პლატფორმა, რომელიც იქნება 2024 election G, რომელიც თავის, ასე ვთქვათ, ძირითად საქმიანობას დაიწყებს 26 ოქტომბერს, მას შემდეგ, რაც ჩვენ გვეცოდინება წინასწარი შედეგები. წინასწარი შედეგები აქ წარმომადგენლებმა, თითოეულმა თქვენგანმა, ყველა თქვენგანმა იცის, რასაც გულისხმობ, მაგრამ მაყურებლისთვის ახსნი. წინასწარი შედეგები, ეს არის ხმის მთვლელი აპარატისგან ამოსული მონაცემები, შედეგები, რომელიც საქართველოს მოქალაქეების არჩევანს პროპორციულად ანაწილებს. და ჩვენ გვექნება პლატფორმა და ამ პლატფორმის მეშვეობით ამ ჩეკებს გამოვფენთ ამ პლატფორმაზე და საქართველოს ყველა მოქალაქეს ექნება შესაძლებლობა ჩეკების ატვირთვის შემდეგ მიიღოს დათვლილი ინფორმაცია. ის ობიექტური ინფორმაცია, რა ობიექტური ინფორმაციაც იქნება ხმის ყველ აპარატებში. ჩვენი ამოცანა არ არის ვინმეზე სწრაფად გამოვაცხადოთ შედეგი. ჩვენი ამოცანა არ არის ვინმეს მივცეთ შესაძლებლობა, რომ აი სისწრაფეში შევეჯიბროთ და ასე შემდეგ. სისწრაფე არჩევნების დროს არ არის ყველაზე კარგი მეგობარი. ჩვენი ამოცანა არის ობიექტურობა, კომპეტენცია და ამომრჩევლის ნების პროპორციულად განაწილება იმ მანდატებში, რომელსაც პროდასალური ევროპული ოპოზიციური პარტიები და კოალიციები მიიღებენ. ჩვენი ამოცანა არის ეს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება მტკიცებულებები. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ის ობიექტური მტკიცებულებები, რომელზეც პასუხისგებლობა აქვს საარჩევნო ადმინისტრაციას აღებული. მიუხედავად ტექნოლოგიური განვითარებისა, მიუხედავად არჩევნებში ტექნოლოგიების დანერგვისა, მე მინდა გითხრათ, რომ გვაქვს ინსტიტუციური ჩამორჩენილობა სამწუხაროდ, ვინაიდან საქართველოს მოქალაქეებს, ვისაც აქვს სურვილი არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, მათ ეს არ ეძლევა. და ტექნოლოგიებმა ეს უნდა შეძლოს და ჩვენ მომავალში ამას გავაკეთებთ, მაგრამ პირველ რიგში გვექნება პლატფორმა, სადაც ხმების ატვირთვასთან ერთად ჩვენ შევძლებთ, რომ გამოვაქვეყნოთ შედეგები და ეს შედეგები ამომრჩეველს არა, ასე ვთქვათ, წინასწარ განზრახვით, და ვიცით როგორ წყდებოდა, ხო? წარადგენდნენ ისეთ ოლქებს 64%. ხო, წარადგენდნენ ისეთ ოლქებს, რომელშიც მართველი ძალა იგებდა დიდი ჰანდიკაპით, ჩვენ წარმოადგენთ იმ ოლქებს, სადაც დაიწყება ხმა და ვიქნებით ობიექტურები, სამართლიანები და ავტვირთავთ ყველა ეგრეთ წოდებულ ჩექს და ეს ვიდეოს უშეილება. 900 ციუბანი. ბათუმში დათვლილია ხმების 40%. ქუთაისში დათვლილია ხმების 80%. თბილისში დათვლილია ხმების 100%. ჩვენ შევქმნით პლატფორმა 2024 election.g. აქ ყველა ერთად, ყველა რეჟიმში გავიგებთ არჩევნების შედეგებს ყოველწუთობრივი განახლებით. ჩვენ ვაკვირდებით ყველა უბანს. ერთად დავიცვათ ჩვენი არჩევანი. არჩევანის დაცვა არის მნიშვნელოვანი და ჩვენ სანამ ხმების დათვლაზე გადავალთ, აუცილებელია კენჭისყრის დღის პროცედურას 8 საათიდან 8 საათამდე მივაქციოთ ყურადღება, რათა ამ ხმისტრულ აპარატებში ხმები, ბიულეტენები მოთავსებული იყოს ისე, როგორც არის ამომრჩევლის ნება. ამისთვის ჩვენ მთელი საქართველოს მასშტაბით ყავს 100 ტრენერ ინსტრუქტორი და საქართველოში პირველად ამ მასშტაბის კვალიფიკაციის და გამოცდილების მქონე ტრენერები, ინსტრუქტორები და ადამიანები, ვინც მოტივირებულია, რომ ქვეყნის მასშტაბით შექმნა საარჩევნო პროცესი და მოახდინოს ამ პროცესის ადმინისტრება, აქამდე არ ყოფილა. მინდა რომ მივასალმოთ ჩვენს ინსტრუქტორ ტრენერებს მთელი საქართველოდან.
34 ინსტრუქტორ ტრენერი თბილისში და 76 ინსტრუქტორ ტრენერი მთელი საქართველოს მასშტაბით. განაწილება არის ამომრჩევლის რაოდენობის და მასშტაბის შესაბამისად. Ჩვენ გავითვალისწინეთ ამომრჩევლის რაოდენობა და ჩვენ გავითვალისწინეთ გეოგრაფია. ჩვენ გავითვალისწინეთ ის, რომ კოალიციებისთვის, პარტიებისთვის 10, 5, 15 ტრენერი ძალიან მჭიდრო კალენდარის, სწრაფი მომზადება ვერ და არ იქნებოდა ასე ვთქვათ ეფექტიანი და ჩვენ 100 ინსტრუქტორ ტრენერთან ერთად მომავალში შევძლებთ საარჩევნო პროცესის ადმინისტრებას ამ ქვეყანაში და მე ამაში ვარ ღრმა დარწმუნებული, ვინაიდან თურამე გვაკლია დღეს ტექნოლოგიებთან ერთად გამოცდილი და კვალიფიციური ადამიანები და სამართლიანი საარჩევნო პროცესის მართვა. ეს არის აუცილებელი და ჩვენ ეს უნდა შევძლოთ. ჩვენ ამას შევძლებთ თქვენი მხარდაჭერით, თქვენი დახმარებით. ინსტრუქტორ ტრენერებს აქვს განსაკუთრებული ფუნქციაც, გარდა იმისა, რომ თქვენ წარმომადგენლებმა დარღვევების შემთხვევაში უნდა დაწეროთ საჩივრები და ეს ჩვენი ვალდებულებაცა, ლოგიკურია, თუ დარღვევა ამ დარღვევას უნდა მოახდინოთ რეაგირება. ინსტრუქტორ ტრენერები იქნებიან ადამიანები, რომლებიც დაწერენ აღნიშნულ საჩივრებს, მათ შორის ელექტრონული ტექნოლოგიებით, ელექტრონული პლატფორმის გამოყენებით და იქნებიან ყოველ წამიერ და წუთიერ კომუნიკაციაში წარმომადგენლებთან, იმ უბნის ხელმძღვანელებთან და წარმომადგენლებთან, იმ ხნის მცველებთან, რომლებიც უშუალოდ უბანზე იქნებიან წარმოდგენილი. აუცილებელია, აუცილებელია ხარისხიანი კომუნიკაცია. აუცილებელია ის, რომ ერთმანეთს ვენდობოდეთ და აუცილებელია ის, რომ კონდეს დისციპლინა. კომპეტენციასთან, ცოდნასთან, გამოცდილებასთან ერთად საარჩევნო პროცესს ჭირდება დისციპლინა. და დღეს ჩვენ აქ დაახლოებით 1500 ადამიანი ვართ შეკრებილი და ვამბობთ, რომ ჩვენ ვიქნებით დისციპლინებულები და ჩვენ ვიქნებით მოტივირებულები და ჩვენ დაუჯერებთ ინსტრუქტორ ტრენერებს. მადლობა ინსტრუქტორ ტრენერებს ბოლო ორი თვის გაძლებისთვის, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მათ გაწიეს ძალიან დიდი შრომა და მათ შორის ნაწილი მათგანი, როგორც ვიცი, დღესაც ამ მომენტში ატარებენ ტრენინგებს სხვადასხვა ოლქებში და მუნიციპალიტეტებში. წარმატება ყველა იმ ადამიანს, ვინც დღეს ინსტრუქტორ ტრენერს დღეს ვინც არ შემოგვიერთდა, იმიტომ რომ მას ჰქონდა კონკრეტული პასუხისგებლობა აღებული. აუცილებელია ვიცოდეთ ის, რომ ჩვენ მართავთ პროცესს. ჩვენ ვართ პასუხისგებლები ჩვენი ამომრჩევლის ხნის დაცვაზე. და უნდა იცოდეს ყველამ, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენია მომავალი, თითოეული ამომრჩევლის მომავალზეც პასუხისგებლები ხდებით ჩვენ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან მომავალი არის მათი, ხმის დაცვა არის ჩვენი. და ჩვენ უნდა დავიცვათ მათი ხმა და ინსტრუქტორ ტრენერებს აქვს განსაკუთრებული როლი ამაში. გვაქვს გამოწვევები, 4 მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელიც ჩვენ ფიქრობთ, რომ ჯერ კიდევ დასაძლები გვაქვს. პირველი, არჩევანი არის ფარული. შენი ხმა ფარულია. ყველა ამომრჩეველს უნდა უთხრათ, რომ მისი ხმა არის ფარული და ვერავინ ვერ გაიგებს თუ ვის ვინ გააფერა და ძირითად უბნებში ან სხვა უბნებში, სადაც არ არის ელექტრონული ტექნოლოგიები, ვინ შემოხაზა. ჩვენ უნდა ვიცოდეს ერთი რამ. მიუხედავად იმისა, რომ ქართულ ოცნებას შეიძლება ამომრჩეველი ყავდეს ეგრეთ წოდებულ მხარდაჭერთა სიაში, მან უნდა იცოდეს, რომ მას მისი არჩევანი ფარულია და შეუძლია შემოხაზოს კოალიცია ცვლილებისთვის, ვინაიდან ვერასდროს ვერავინ გაიგებს იმას, თუ ვის სასარგებლოდ გააკეთა მან არჩევანი. ჩვენ ეს უნდა შევძლოთ, რომ ჩვენი ამომრჩეველი დავარწმუნოთ. მნიშვნელოვანია ეს ფაქტორი, ვინაიდან ობიექტური ადმინისტრატორის პირობებშიც კი ობიექტური პროცესი ობიექტურად პროცესის დაგეგმის პირობებშიც კი, თუ ამომრჩეველს არა აქვს თავისუფალი ნება, რთულია გამარჯვება, რთულია შედეგის მიღწევა. ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ ამომრჩეველმა უნდა იცოდეს, რომ არჩევნები კენჭისყრის დღე არის ფარული. ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე ფარულობასთან ერთად ძალიან ბევრი ვისაუბრებთ იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ შეგვიძლია მათი ხმების დაცვა. ხშირად გავიგებთ, რომ რომელიმე არჩევნებზე, რომელიმე გამვლილ არჩევნებზე ოპოზიცია ვერ შეძლო ხმების დაცვა. ჩვენ გვაქვს ეს პასუხისგებლობა, რომ ვთქვათ, ჩვენ დავიცავთ ხმებს და
mă interesează. Metahmevi tu ara amashio, ჩვენ შეგვიძლია ხმების დაცვა. Vinaida ხმების დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. Amis შემდეგ, რა დარჩა ქართულ ოცნებას იმისათვის, რომ გაიმარჯოს. Araperi garda imisa tu amorchevelii arcava archevnebze. Ce unda tsavidet archevnebze da magali aktivuroba, magali dastreba nishnavs imas, rom archevnebshi kartuli otsneba martsxteba, chven shroma gagviatmagdeba, magram chven zatvas davtserot qvelaze. Chven zatvas davtserot qvelaze kompetenturi kvalifitsiuri sachivrebi amis sachiroebis shemtkhovashi, magram tavari. Es შესაძლებლობა გვექნება მხოლოდ მაშინ, ხმის დაცვის შესაძლებლობა გვექნება მხოლოდ მაშინ, თუ საქართველოს მოქალაქეები წავლენ არჩევნებზე. Და ის, რაც ქართველმა ემიგრაციამ გააკეთა, ის, რომ გაორმაგდა და საქართველოს ისტორიაში პირველად მოხდა ის, რომ ორჯერ მეტი ამომრჩეველი დარეგისტრირდა, ის, რომ საქართველოს ისტორიაში პირველად მილიონ ნახევარმა ადამიანმა გადაამოწმა საკუთარი თავი ამომრჩეველთა ერთიან ბაზაში, ნიშნავს იმას, რომ ქართველი ამომრჩეველი მიდის არჩევნებზე, ჩვენ ვიმარჯვებთ და ჩვენ ვალდებული ვარ დავიცვათ მათი ხმები. Და ჩვენ ვიქნებით პირველი. Პირველი ხმის მსვლელები, რომელიც ამ ქვეყანაში ნიშნულოვან დემოკრატიულ საწყისებს, ნიშნულოვან დემოკრატიულ ცვლილებებს შეუწყობს ხელს. Და ეს არის კოალიციური მართლობა, კოალიციური მთავრობა და საარჩევნო ადმინისტრაცია არასდროს არავის მხარეს არ იქნება კოალიციური მთავრობის პირობებში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა უბანზე წარმომადგენლობა, ელექტრონული ტექნოლოგია და ხმის მთვრელი აპარატების შედეგად დათვლილი ხმების შედეგიც სწრაფად გამოქვეყნება. Ინსტრუქტორ ტრენერები, გამოცდილება და ცნობა. Aktivuri mokalake, ეს ოთხი პირობა არის აუცილებელი გამარჯვებისთვის. Ამის შემდეგ, ამას თუ მიუხვევით დისციპლინებით და პასუხისმგებლობით, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. Და ბოლოს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველას უთხრათ. Წადი არჩევანზე, ვინაიდან ჩვენ გავიმარჯვებთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Ჩვენ უნდა მივცეთ პირობა საკუთარ თავს, რომ არჩევნებზე წასვლის შედეგად ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ და ჩვენ ვიმარჯვებთ. Და ბოლოს დავასრულო მინდა ეს პრეზენტაცია იმით, რომ 26 ოქტომბერს, როცა უბნებზე გავალთ, ვიცოდეთ, რომ ჩვენ თითოეული თქვენგანი, ყველა ვინც აქ ვართ და ყველა ვინც რეგიონებში დავტოვეთ, ჩვენი კოლეგები და თანამებრძოლები, ვიცოდეთ, რომ ჩვენ ვიბრძვით ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ჩვენი ბრძოლა არის გადამწყვეტ ფაზაში, სულ რაღაც ერთი კვირა დარჩა, 26 ოქტომბერს ვიმარჯვებთ და ვიმარჯვებთ იმისთვის, რომ ქონდეს ევროპული საქართველო. ახლა მინდა წარმოგიდგინოთ კოალიციის ლიდერი ელენე ხოშტარია, მივესალმოთ ელენე ხოშტარიას. მნიშვნელოვანია ელენეს გამოცდილება და მისი, ასე ვთქვათ, როლი ამ ბრძოლაში. მადლობა ელენეს. Პირველ რიგში თენგო, დიდი მადლობა, მე მართლა აღთავანებული გისმენდი, აღთავანებული იმისგან, რომ ჩვენ არჩევნებზე გავდივართ არამხოლოდ ცვლილების წყურვილით, არამხოლოდ შემართებით, არამედ ძალიან დიდი ცოდნით, აღჭურვილები კონკრეტული ინსტრუმენტებით, რომლის უკანაც დგას ძალიან დიდი შრომა. და თითოეული ადამიანი, რომელმაც იშრომა, მართლაც იმსახურებს ძალიან დიდ მადლობას. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ, რომ გადაწყვიტეთ იყოთ სწორედ კოალიცია ცვლილებისთვის წარმომადგენლები. ჩვენ ამას ძალიან ვაფასებთ. ეს ძალიან დიდი პატივი და პასუხისგებლობაა ჩვენთვის, რომ სწორედ ჩვენი საარჩევნო ჯარი ვართ ერთად და აი ამ პასუხისგებლობას, ისტორიულ პასუხისგებლობას ერთად ვიღებთ. ოღონ ჩვენ ძალიან კარგად გვესმის და ნიკამ ეს ამას ხაზი გაუსვა, რომ ჩვენ დღეს ვიცავთ არა 4 ნომერს, არა 5-9 ან სხვა ნომრებს, არამედ საქართველოს მოქალაქის არჩევანს. და ამაზე უზენაესი არაფერი არ არსებობს. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა თითოეულ იმ ადამიანს, აქტივისტს, NGO-ს წარმომადგენლებს, რომლებიც იყვნენ დევნის
სამიზნე, მაგრამ NGO-ს წარმომადგენლები, რომლებმაც უკვე დაამარცხეს ქართული ოცნება, უკვე დაამარცხეს რუსეთი და უკვე გააოცეს მთელი მსოფლიო იმითი, რომ ვერც მოსყიდვით, ვერც დაშინებით, ვერც დონორის რაღაცა გაგდებით, ვერც შეურაცხყოფით, ვერც დაპირისპირებით საქართველოს აქტივისტ NGO-ს ვერ გააჩერებ. მე მართლა ვამაყობ, იმ NGO სექტორით, იმ ახალგაზრდებით, რომლებიც არც ერთ მომენტში არ გატყდნენ. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს იქნება კულტურის წარმომადგენელი, რომელიც არ გატყდა, ეს იქნება მასწავლებელი, რომელიც არ გატყდა და მე ვიცი რა ქარიან მოქმედი მასწავლებლები და განსაკუთრებული მადლობა თქვენ. არ დავასახელებ ესე არავის, მაგრამ ესეც არის სამოქალაქო გმირობა. Სწორედ იმ სტუდენტებზე, რომლებმაც დადეს ფიცი, სტუდენტებზე, რომლებმაც ანახეს წარმოუდგენელი პატრიოტიზმის შემართება. ამაზე დგას არამხოლოდ გამარჯვება, არამედ ნამდვილი, ამაყი, ევროპული, ღირსეული, ბედნიერი საქართველო, რომელიც ჩვენ, ერთად უნდა შევიყვანოთ ევროკავშირში. Და ამაზე დიდი ამოცანა არ არსებობს და მე მინდა თქვენ უბრალოდ დაგარწმუნოთ, რომ ჩვენ ამ პასუხისგებლობას, რომ ეს ცვლილება უნდა განვახორციელოთ, რომ ჩვენი მოქალაქეები უნდა დავიცვათ, რომ სხვა ყველა კოალიციურ პარტიასთან ერთად ხელჩაკიდებულები კამათით შეიძლება განსხვავებით, მაგრამ საერთო დიდი იდეით, საქართველოს ევროპული დიდი იდეით, ეს ცვლილება 26-ში უნდა მივცეთ საქართველოს მოქალაქეებს. და ბოლოს, საბოლოო ჯამში არ არსებობს არც ერთი ინსტრუმენტი, რომელიც მოუგებს ადამიანის, მოქალაქის, ამ შემთხვევაში საქართველოს მოქალაქის ნებას. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, როდესაც იქნებით უბნებზე, როდესაც გააფერადებთ, როდესაც დარჩებით თქვენ სინდისთან მარტო, ყოველთვის ჩვენ თავს უთხრათ, რომ მე ყველაფერი გავაკეთე ჩემი ქვეყნისთვის და მე ჩემი ქვეყანა შემყავს ევროპაში. ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს, რაც შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ. დიდი მადლობა და ეხლა გადავცემ სიტყვას ზურას, ზურა ჯაფარიძე, ჩვენი მეგობარი და ლიდერი კოალიციის. მოგესალმებით ყველას, პირველ რიგში მართლა ძალიან გულწრფელი უდიდესი მადლობა ყველას, აქ რო ხართ, ჩვენთან ერთად რო ხართ და ამ ბრძოლაში რო ვართ ერთად. და ართულია რამე დაამატო იმას, რაც თქვენ გომისაუბრა, მაგრამ ორ სიტყვას გეტყვით ძალიან მეტ დროს არ წაგართვით. რამდენიმე თვის წინ, როდესაც ჩვენ კოალიციას ვაკეთებდით, ჩვენ თვით რომ სამი რაღაცა არის, სამი ამოცანა არის გადასაჭრელი იმისათვის, რომ ჩვენ გავიმარჯოთ და მოვიტანოთ ცვლილებები ამ ქვეყანაში. პირველი ეს იყო ის, რომ არჩევნებზე უნდა იყოს რაჩევა მაღალი გამოცხადება, რაჩევა ბევრი ადამიანი უნდა მივიდეს არჩევნებზე. უკანასკნელი ორთვენახევრის განმავლობაში ჩვენ კოალიციამ გავაკეთეთ ყველაფერი იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში დაწყებული ფლაიერების დარიგებით, დამთავრებული სატელევიზიო რეკლამებით თუ დიდი შეხვედრებით მოქალაქებისთვის აგვეხსნა, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, რა არჩევნებია ეს, რატო არის ეს არჩევნები მნიშვნელოვანი, რა წყდება, რომ ეს არ არის მარტო საქართველოს ამბავი და არ წყდება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი საკითხები. ჩვენ ეს ამოცანა მგონია, რომ შევასრულებთ. მარტო ჩვენ კოალიციას ეს არ გაუკეთებია, ეს გააკეთეს სხვა პარტიებმაც, ეს გააკეთეს NGO-ებმა, ეს გააკეთეს აქტივისტებმა, მაგრამ გამოცხადება ამ არჩევნებზე იქნება მაღალი. ეს ჩანს უკვე და ეს გამოჩნდება მათ შორის ხვალ თბილისში აქციაზე. ჩვენ რო რაღაცას ვამბობთ, იმას ვასრულებთ. მეორე, რაც ჩვენ თვით ამოცანა გადასაჭრელი არის ის, რომ მნიშვნელოვანია ოპოზიციურ ფლანგზე იყოს ისეთი პარტიების კონფიგურაცია, რომ 5%-იანი ბარიერის გამო ხმები არ დაიკარგოს. ჩვენ კოალიციაში შემოვალი სამი პარტია ვიყავით ერთადერთი, ვინც ეს საჯარო გაცემული პირობა თავის დროზე შეასრულა. 8-ში ჰქონდა დედლაინი, 9-ში გამოვიდა თქვით, რომ ჩვენ ვაკეთებთ კოალიციას და ეს კოალიცია გაიმარჯოს. ეს პირობა ჩვენ შევასრულეთ. მესამე ამოცანა, რაც არის გადასაჭრელი, ანუ დიდი რაოდენობით გამოცხადება ხალხის, კონფიგურაცია, რომელიც არ დაკარგავს ხმებს, და მესამე, რაც ჩვენ თვით, ეს არის ის, რომ ჩვენ შევძლებთ ხმების დაცვას. ეხლა მე რასაც უყურებ, ამაში ამ სურათს დაინახავს, მე მგონი ეჭია შეეპარება არავის იმაში, რომ ჩვენ ეს პირობა შევასრულოთ, რომ ჩვენ ხმებს დავიცავთ. იმ დღეს 21-ში თქვენ დაიცავთ არა მარტო ხმებს, არამედ დაიცავთ მათ შორის ამ კოალიციის რეპუტაციას და დაიცავთ ჩვენ მიერ გაცემულ პირობას, რომ ჩვენ დავიცავთ ხმებს. ჩვენ ამასაც შევასრულებ. და მეოთხე პირობა, რომელიც ჩვენ გაცემული და ამით ვასრულებ, არის ის, რომ ეს კოალიცია იქნება ის კოალიცია, რომელიც ამ ქვეყანას შეიყვანს ევროკავშირში და გაიყვანს სამშვიდობოს. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. უმესი მადლობა. შეხოვსო.
მე დავიწყე და დავასრულებ. ჩვენ ყველანი ვამაყობ თქვენით, თქვენ წყვეთ არჩევნების ბედს, თქვენ სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, კომისიის წევრები, არასამთავრობო ორგანიზაციები, კეთილსინდისიერი საარჩევნო ადმინისტრაციის კეთილსინდისიერი მოხელეები და ესეთები არიან და მივესალმოთ მათ აქედან. ჩვენ ყველანი ერთად წვეთ ამ ქვეყნის ბედს, იმას რაც დაგვიბარეს, დიახ დაგვიბარეს ჩვენმა წინაპრებმა და იმას რასაც ფრთხოვენ ჩვენი მომავალი თაობები. ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ და ჩვენ ამას გავაკეთებთ. მომავალი ჩვენია.